გამარჯობა. მე ვარ პაატა და ეს Sixmen-ის ვიდეო ბლოგია. თქვენი აზრით, ვინ არის NBA-ში ყველაზე ბედნიერი ადამიანი, რომელსაც საუკეთესო ცხოვრება აქვს? მართალია ძალიან პირობითია და უამრავი ურთიერთგამომრიცხავი დეტალის გამოჩნდება სერიოზული ანალიზით რომ მივუდგეთ. მაგრამ აქ საკალათბურთო ანალიტიკა არ გვჭირდება. უბრალოდ ზედაპირულად მიმოვიხილოთ ერთი ადამიანის ცხოვრება, რომელიც აშკარა მაგალითია მომავალი სპორტსმენებისთვის. Steph Curry. ცოცხალი ლეგენდა, რომელსაც განსაკუთრებული წარდგენა არ სჭირდება. მოდით მიზეზები ძალიან მოკლედ განვიხილოთ, რატომაც მისი ცხოვრება ყველაზე ბედნიერია ჩემი აზრით. დავიწყოთ. კალათბურთის ისტორიაში საუკეთესო მსროლელი. გონი სუბიექტური საკითხი აღარაა და დიდი განხილვა არ სჭირდება. უკვე საკმაო რაოდენობის ადამიანი თვლის, რომ ის ყველა დროის საუკეთესო კალათბურთელია საკუთარ პოზიციაზე. მართალია კალათბურთის დიდი ოჯახის უმრავლესობა ასე არ თვლის, მაგრამ სულ მინიმუმ მეჯიკ ჯონსონის შემდეგ ყველაზე ღირებულად მაინც ასახელებენ. ორგზის სეზონის საუკეთესო მოთამაშე და მას ურეალურესი შანსი აქვს NBA-ის 2021-22 წლების სეზონიც ასე დაასრულოს. სამჯერ ლიგის ჩემპიონი და ამ დროს Golden State Warriors-ის სახელი უშუალოდ Steph-თან ასოცირდება პირველ რიგში. ყავს ძალიან პოზიტიური და ლამაზი ოჯახი. მედიაში კი ეს შელამაზებულად არ ჩანს თუ დააკვირდებით. თვითონაც საკმაოდ კარგი ხასიათის პიროვნებაა და მოძულეები თითქმის არ ყავს. კალათბურთის ისტორიაში მინიმუმ 3 საუკეთესო გუნდში მყოფი კლუბის უპირობო ლიდერი სწორედ კარია. ის არის ადამიანი, რომელმაც შეიძლება ითქვას NBA აიძულა უფრო მეტად ორიენტირებულიყოს როლაზე. რეკორდები, რომელთა რაოდენობა კიდევ იმატებს. წელიწადში $45 მილიონი ხელფასის სახით, რასაც ემატება კორტს გარეთ მოქმედი კონტრაქტები. 2025-26 წლების სეზონში მისი შემოსავალი მარტო Golden State Warriors-იდან იქნება თითქმის $60 მილიონი. ნუ, გარეგნობაც ხელს უწყობს. ამას ვერ დაუკარგავთ. თითქოს არ მithkoms ისეთი დეტალები, რომელთაც სხვა მოთამაშეები ვერ გაეჯიბრებიან თავიანთი ცხოვრებით. მაგრამ მერწმუნეთ, მე არ მინახავს ამ სპორტში ადამიანი, რომელსაც ასე ავსებდეს რეგალიები და ასე იხდენდეს მათ. Steph Curry არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია არავის ძულდეს და იყოს მაინც ეპოქალური ადამიანი მინიმალური წნეხით. დროებით.